წმინდანინოს სახელობის მესამე საჯარო სკოლის დირექტორი თამას ჭაბუკიანის სამეურვეო საბჭოს წინაშე 2015 წლის სასწავლო პროცესის ანგარიშით წარსდგა. Педагогებმა და მშობლებმა სკოლის აკადემიური შედეგები, სამომავლო გეგმები და განათლების სისტემაში მიმდინარე სიახლეები პირადად დირექტორისგან მოისმინეს. Ჩვენ შევეხეთ აბსოლუტურად ყველა იმ საკითხებს, იმ პრობლემებს, რომელიც სკოლის წინაშე დგას. Ара? ეს არის სწავლა და სწავლება, ეს არის ის რეფორმები, რომელიც განათლების სისტემაში ხორციელდება, რამდენად ვართმევ ჩვენ თავს, რა წარმატებები გვაქვს ამა თუ იმ უბანზე, ამა თუ იმ მიმართულებით. გავანალიზეთ კატის გამოცდები, ერთიანი რუნ გამოცდების შედეგები, ოლიმპიადები, სხვადასხვა სახის ტურები, მთლიანი სკოლაში გატარებული ღონისძიებები და აქტივობები, თუ რა გავაკეთეთ, როგორ გავაკეთეთ და რა შედეგები მოგცა ამან ჩვენ. არა, შევეხეთ ინფრასტრუქტურას, შევეხეთ ფინანსურ მდგომარეობას, თუ რა მდგომარეობაა შევა, როგორ გამოვიყენეთ და რაში დავხარჯეთ, როგორ გამგარგეთ და ასე შემდგომ. მაგრამ ერთი ჩემის აზრით საინტერესო შტრიხი მდგომარეობს იმაში, რომ დღეს ჩვენ მოწვეული ვყავდა არამარტო დაუშვათ ლაბარებდით ჩვენ სკოლის დირექტორი ანგარიშს სამეურვეო საბჭოს. ეს იყო გაფართოებული სამეურვეო საბჭოს ხდომა. სამეურვეო საბჭოსთან წლის შემაჯამებელი შეხვედრის აუცილებლობასა და საჭიროებაზე საუბრობენ საბჭოს წევრები. პედაგოგების და მშობლების განმარტებით მსგავსი საანგარიშო შეხვედრები სკოლის აკადემიური წარმატებისთვის მნიშვნელოვანია. შევეცდებით, რომ სამეურვეო საბჭომ, რა თქმა უნდა, მსაუბრება გამოვაცხადოთ და აქტიურად ვითანამშრომლოთ სკოლის ცხოვრებასთან, რომ მომავალში უფრო წარმატებული იყოს ჩვენი სკოლა, ჩვენი მოსწავლეები და мотиваციას, რა თქმა უნდა, უფრო მეტად ავამაღლოთ ჩვენ მოსწავლეებში და ასევე მშობლების როლიც უფრო მეტად გავზარდოთ, ვინაიდან სკოლა, ოჯახის საზოგადოება ძალიან მნიშვნელოვანი რგოლი არის დღესდღეობით, რომ მოსწავლე წარმატებული იყოს. სამეურვეო საბჭოს ხდომების ხდომაზე ძითა სკოლაში ხდება სკოლის ძლიერი და სუსტი მხარეების ანალიზი, აგრეთვე პრობლემების იდენტიფიცირება და მათი შემდგომი გადაჭრის გზების ძიება. რაც შეეხება გაფართოებულ ხდომას, აი ამ დროს მთელი წლის მანძილზე, რაც კი გაკეთებულა, ხდება აი ამ პროცესის მთლიანად ანგარიშგება საზოგადოების წინაშე, უფრო ფართო საზოგადოების წინაშე და ზოგადად მშობლები უფრო გაცნობიერებული ხდებიან თუ რას აკეთებს სკოლა, თქვათ, იმისათვის, რომ სასწავლო პროცესი უკეთესად დაგეგმოს, მაგალითად, რომ ხდება მასალებელთა პროფესიული გადამზადება, ინფრასტრუქტურის მოწესრიგება კიდევ უკეთ, იმიტომ რომ მოსწავლეებმა კიდევ უფრო კომფორტულად იგრძნონ თავი. მესამე საჯარო სკოლაში გაფართოებულ სამეურვეო საბჭოს ხდომა სტუმრის სტატუსით ქალაქის მერიც ესწრებოდა. როგორც შეთამურღულია, განმარტავს საჯარო სკოლების წარმატებისთვის მსგავსი ხდომები მნიშვნელოვანია. ძალიან კარგი ანგარიში იყო წარმოდგენილი, ზოგადად ანგარიშვალდებულების თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ესწრებიან მშობლები, ესწრებიან მასწავლებლები, ესწრებიან ის მოსწავლეები, რომლებიც სამეურვეო საბჭოში არიან შესული და ზოგადად ანალიზი არის ძალიან კარგი. მოხდა შედარებები, ძალიან ბევრი დადებითი შედეგი აქვს სკოლას. არის თემები, რომელიც გამოუჯობესება საჭიროებს, თვითონვე იქნა წარმოადგენა სკოლის დირექტორმა. ესეც კარგია, როცა რაიმე პრობლემა არსებობს, მისი აუცილებლად წარმოჩინება უნდა მოხდეს და დროული გადაჭრა. სამეურვეო საბჭოს ხდომას პედაგოგებთან და მშობლებთან ერთად ქალაქში არსებული საგანმანათლებლო სასწავლებლების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. მესამე საჯარო სკოლამ მემორანდუმი ბოტანიკური ბაღის ხელმძღვანელობასთან გააფორმა, რომლის ფარგლებშიც მოსწავლეებს საბუნებისმეტყველო საგნები ბოტანიკურ ბაღში ჩაუტარდებათ. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ქალაქის საჯარო სკოლები ძალიან აქტიურად არიან ჩართული ამ პროცესში, რომ გამოიყენონ ბოტანიკური ბაღის პოტენციალი და განსაკუთრებით მინდა გამოყო მესამე საჯარო სკოლა, რომლის ხელმძღვანელობას ბატონ თამას მთელს პედაგოგიურ ორგანიზაციას მინდა მადლობა უთხრა. თითქმის ყოველდღიურად ღონისძიებების ჩატარება, ღია გაკვეთილების ჩატარება, ეს ძალიან კარგია ეს მომავალი თაობის აღზრდისათვის. მე დარწმუნებული ვარ, დღევანდელი გაფორმებული მემორანდუმი კიდევ ახალი საფუძველია იმისა, რომ ეს თანამშრომლობა კიდევ უფრო გაძლიერდეს, გაფართოვდეს და მოგვცეს შედეგი. შედეგი კი ერთია, აღზარდოთ ღირსეული თაობა. სამეურვეო საბჭოს გაფართოვებულ სხდომაზე 2015 წლის ანგარიშთან ერთად სამომავლოდ განსახორციელებელი გეგმებიც დაისახა.